საუხდემონო მიტროპოლიტმა, მთავარეპისკოპოსმა და ეპისკოპოსმა, ქრისტეს მიერ საყვარელო ძმანო და ძანო. მე შეგნებული მაქვს ის უმძიმესი და ამავე დროს საპატიო მოვალეობა, რომელიც დღეს ის ამ წმინდა ტაძრის სახელს ქვეშ და მაკისრა მაღალმა ღმერთმა. მუხლი მისი ძლიერების წინაშე და თაყვანსა ვცემ მარადიული ნაცრის მოსილ ხსენებას მისო. თავს ვიხრი საქართველოს ეკლესიისა და მისი მრევლის ქართველი ერის წინაშე, რომელსაც სასოებით უნდა ემსახუროს ჩემი ძალი და ჩემი გონება. ქართველი ერი და ქართული ეკლესია მუდამ ერთად იყო. სიუკურთხეულო ივერნო, მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული პისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.